Ну, всеги გამოცდილებას ვიძენთ ყველა, რას ნიშნავს გამოხატვის თავისუფლება. Მაგრამ პარალელურად როცა ქუჩაში გადაადგილების თავისუფლება უკვე აღარ არის თურმე რაიმე ტიპის ღირებულება, ეს ცალკე განხილვის საკითხია. Რას გულისხმობ თქვენს გადაადგილების თავისუფლებას? Ზოგადად, ესე იგი, როცა ადამიანებს არ უშვებენ არც იქით და არც აქეთ, უნდა გავარკვიოთ სად არის რაიმე საფრთხის ზონა. Თუ ყველგან ესე იგი იქ და იგივე რეჟიმია და არავინ არცად არ უნდა დაიძრას, ეხლა უნდა ვისაუბროთ მაშინ გადაადგილების თავისუფლების უფლებებზე და ამაზე დავიწყოთ ჩაღრმავება, თუ ვცურს რომ რეალური დემოკრატიის ქვეყანა გავხდეთ. А თქვენ როგორ ისწრებთ, ანუ იდეალური ვარიანტი თქვენს რომელი იქნებოდა? თქვენ გადაამჩნევთ ყველამ თავისი აზრი გამოხატოს იქ, სადაც მისი აზრი იქნება მოსმენადი და ადეკვატური იყოს დამოკიდებულება შესაბამისად, როგორც თანამოაზრეების, ასევე მთლიანად საზოგადოებისა. ნახოთ. ისევ დაპირისპირებულ მხარეებზე რა ვიტყოდი? დაპირისპირებულ მხარეებზე არაფერი აქ დასაპირისპირებელი არ არის. სრულიად კაფიო პოზიცია აქვს მცირე ჯგუფს ადამიანებისა და მთლიანად ქართულ საზოგადოებას, მაგრამ უმცირესობის უფლების დაცვა სწორედ იმას ნიშნავს, რომ მათ უნდა მიეცეს საშუალება საკუთარი აზრის გამოთქმის, თუმცა შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ყველა ტიპის აზრი უნდა დაფიქსირდეს იქ, სადაც 9 აპრილს დაიღვარა ქართველ პატრიოტთა სისხლი. თავისთავად ამ ადგილის შერჩევა უკვე გარკვეული პროვოკაციის ელფერს ატარებს და ვფიქრობ, რომ ასეთ ვითარებაში რასაკვირველია, თუ მართლა გამოხატვის უფლებას ითხოვს ეს ადამიანთა ჯგუფი თბილისში, საკმაოდ დიდია იმისთვის, რომ სრულიად უმტკივნეულოდ, თუნდაც იგივე მედია ესე იგი უზრუნველყოფით გაემართათ ეს აქცია. რატომ შედის ამ ჯგუფის ინტერესებში ხმაური, ეს შემდგომი კვლევის საგანი იქნება.